Կսանը վիտ պատանլեվան մատլով արմոն է ծլոտ կատացավաշի, ռատգան պոլիտիկուրը դա ախգմուլ սակմեզ է, դա էրոնուլի սասամարդլով պրոցեսերպիս դիլև եմ զվիլապարակ, այպտումցա մանամդ է Ստրասբուրգիս միեր գանխիլոշե� Մոգեսալմեպիտ, մատլովա մոծովիսատիս, մամիվեսալմեպի մագորապես, մատլովա ամկետքիսատիս, մեմ ինդա գիտխատրով ձալիան նիշնուլովանի սիախլի արիս է, Սարամարդո ոլիտիկուրի ամշոտխովաշի դեմնիս ոբիեկտեպիս Երդերդի սապուծվելի իկնեմա դարձմուն է բուլիվար, կյականաշի ճանսաղիս ասամարդլու սիստեմիս չամողալի բեպիս ատույս, ախա կոնքրետ ուլատ ռած չեղ հեղա այամս սիտուածիաս, մեջ եմ ձլիակ գիտխատու Ստրասբուրգիս արխդեպա խոլմե, ռոգորդ ծեսի, ես արիս ույշույ է թեսի գամոնակլի սեպի, աղնիշտուլթան դակավ շիրեպիտ, ռոգորդ խտեպա մեկ ետքույս, սարդով չողուլեպ ու շեմ տխովաշի, ջեր նոմերսանի չեպ են սակվես, շեմ տգով միդիս սակվի շեսավլա, դա թու չատուլիան, սա ջիրոց լեպի շեմ տգով իմ դինարեով, շեմ տգով խարդեպա կոմունիկացի, ակ, իրդապիր, շեմ դեկ եմ բրիդան դղեմ դե, թե նախև արշի, սակմիս մասալեպի իկնա շեսավլուլի, մինա իդան նախես տուրա սիտուածիայի կոմ, սակմշի համաշվար, Հուլիս գատետրեպած է սայրտում ժելուբա դա սավուբարի, դա հոյի սավոցրեպա բիզինա սասամարդլում իպիքրա դա խողնաշե է սուպլեպի եխա ռուսուրի խելի սուպլեպիս դակվետարով սայրտոտ գամամարդլում միղթուն են ռաշիա, ադամիանց ռո բրալի դազդոն դա գասամարդում կլելովի սատույս, դա ադամիանի մոգլուլի արիխոս, անու, ադամիանի արգարդացուլի լատով, ադամիանց մի ուսաջոն կլելովի սատույս, այնց գավսի էր ամնում դազարալ շիրեպիտաց իշույատի է սայրտոտ, սա սամարդլորում ժելոբացքի դա իծխոս, ամազի ասը, ես արիս պոլիտիկուրի դեմնիս մուխլի, դա սա սամարդլորում ռգաղակ էթը, մեմ ինդա գիտխատ, այյա մոգլև ադաշի, սա սամարդլորում հեբի ամաստան դակավշիրեմիտ, անու սասամարդրորած գվեղ ունեբա միսի ամ գադաց խոտի լեպիտ, ռոգորի կիտխեպա ես խոլապերի, ակ ձալիան դիդի կիտխուս նիշնեբի արսեպ ուպսրով, ամադամիան էպ սամարդլիանի սասամարդրորած Հոմ, սասամարդով ամգոլա պերտան դակավ շիրեպիտի, մի իչնի է, այուծ սիլ է բլատ, Հոմ, իտխոյբի դա ես ու այրտի,
Da, miciunia, da, gătut. Miciunia uțileblat ra. Rom, șem chidro e bulu adași, rata ula paracop, rom, ișuiati gamona eclesia. Pacte ura, ce leba, itcoasro, nu ar fi ușuiati asitema, rodesat, sa sa martuaset mocle adași, hebulob scatat cu etilebas, da, ucue kit cu ebit mimartaus. Da, grahte, baiți. Mie pierd, da, pierd, gătut. Rom, Adamian, Sabruze, Adamian, suplebat Europului, sa sa martlo, țalian, am șept cu așa, rogoșe leba, itcoas. Rtulat hebulob, sacuer, țarmoe bași. Rtulat ghebulom, sacmem. Da, ori etapi. Motivație era gata, am șemcit roibuli, vade, stavat Strasburgii, rogor... Iți trari. Omari se sa gata, am vada și gata. Iți trari. Ac Strasburgii, arapel să ara ghixnis. Strasburgii, arapel să... Strasburgii, arapel să ara ghixnis. Strasburg ma chatuala. Cuen amas, ase ucură, dai rațariz, moțe buluba. Amasan da capșirebit. Ho, magas la barako. Strasburg ma chatuala, rom. Sa strapoi cu amasan da capșirebit. Comunicația. Iminaidan, daina, ha, ugă, toalna Telia, mi-am asupra pasiunii. Toalna Telia, amis, cuela prins dar ueva. Tore, am sami muhli da. Modi pierd apel cu at. Tu ce atunci darom? Erti an ori muhli, arim sa curb da. Sa ertot, curat gebas. Am asta, dacă am șerbit, arți mi martav da. Sa cartolos, heli suple basro. Dar da, val de bule, dar modi am azi pasu hebi gamo migzaunio. Ah, Strasburg ba nahara, rom, escuela peri, jamshi, iho, mi-am asa uțodeb, dar hueva ta, taiguli, sa samartom, nici nia rom, dau hone blivi reacția, da, dau hone blivi mokbe de baris, misim hridan saciro, da, dau hone blivi zome bigana horsela, da, dau hone blivi zome și gulis, cum am vrut, da, isco se saula, da, srula i setapi, rați cu auțile beli se saula setapi, cadea vide comunicații se etapze, da sa samartlo motkhova uke khelisuplebas pasukhebi da Strasburgis adamiani supleba da sa samartlo elodeba khelisuplebi dan pasukhebs a es ari sak mtavari da როგორი მოლოდინი გაქვთ სტრასბურგისგან, იმიტომ რომ აი მაგალითად რუსთავი ორი საქმეს ხელისუფლება თავისი მიზნებისთვის ხშირად იყენებს. აი როგორი მოლოდინი გაქვთ სტრასბურგისგან? პირველ რიგში ამ კითხვასთან დაკავშირებით, თავიდან ბოლომდე ბუნებრივი აწარმოებს საქმეს იურისტები და მე მინდა უთხრა იურისტებს ბატონ ზვიად კორძაძე ძალიან დიდი მადლობა და მიულოცო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი რამ არის იურისტებისათვის დამერწმუნდეთ, როდესაც ეს პირველ ეტაპზე ამ ხელა წარმატება, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი წარმატება პირველ ეტაპზე საქმის ასე სწრაფად, ასე ამ შემთხვევაში უსწრაფესად მიღება და კომუნიკაციის დაწყება, ასე ქალბატონი ეგუტია მუშაობს როგორც ვიცი ამ საქმეზე, ეს ნიშნავს იმას, რომ მაღალ პროფესიონალად აქვს ეს საქმე ნაწარმოები, როგორც შეეფერება მაღალ პროფესიონალ დონის იურისტებს. Რა შეეხება ამ შემთხვევაში შესაძლო შედეგებს, მე არ ვარის ადამიანი, რომლებიც წინას არ დაიწყებს რაღაცა გადაჭრით საუბარს, მაგრამ ჩემთვის უბრალო წარმოუდგენელია ამ საქმეში არ დაინახო ის დარღვევები, რა დარღვევებიც ხელისგულზე იდო. ეს საქმე და დავასრულე. რეპლიკის სახით ვიტყვი, შემახსენეთ, რომ 5 ივლისის საქმე ძალიან სწრაფად მიუღია სტრასბურგის ხელისუფლებას. ხო, და აიმაზია საუბარი. ეს საქმე, უბრალოდ აქ რაზეა საუბარი, იცით? აი მოდი პირდაპირ ვთქვათ. ეს საქმე არის კლასიკური მაგალითი. Თუ როგორ დევნის ხელისუფლება ამ შემთხვევაში მის ოპონენტს, თუ როგორ უნდა ადამიანი მორალურად მოკლას. რუსეთში თუ კლავენ პირდაპირ ტყვით და დაზევენ ნოვიჩოკით და საწამლავებით, აქ ადამიანებს მორალურად კლავენ, მაგრამ მორალური მკვლელობა უწევთ. დიახ, მორალური მკვლელობის მცდელობა იყო. იმიტომ რომ საწე დავიხედეთ რომში. კი, აუცილებლად ეს იყო მორალური მკვლელობის მცდელობა, რომელიცაც ვერცე შემთხვევაში ვერ დაშინდნენ ბადრი და მამუკა, ჩემი მეგობრები და ბოლომდე მიიყვანენ ამ ბრძოლას. ბატონო, აი სასამართლო სისტემა და პრობლემები, რომელიც არის საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს სხვადასხვა ბოდიში გმინდა მოგიხადოთ, იმან რა ქვია, მამუკამ დინარაძემ განცხადება გააკეთა ამაზე, უბრალოდ სამარცხინო და სასაცილო ის მამუკამ დინარაძეა, რომელიც წინა ხელისუფლების დროს ცნობილი იყო როგორც ადეიშვილის საპროცესოების ლომი. ლომი, ნუ მას რას უარყოფს? ახლა ჩემი ცხოვრება ადვოკატურაში ვიყავი და ყველამ კარგად ვიცით მამუკამ დინარაძის, არა, ადვოკატობას ნუ ადვოკატებმა ეცეს საპროცესოების ადეიშვილის ლომს უძახდნენ საპროცესოების. მოასწროთ საუბარი ვეტინგის სისტემაზე, რომელიც შემოვიდა დღეს განხილვის დღის წესრიგში. პრინციპში დღეს არის ბოლო ერთი კვირა, მაშინ როცა არის ძალიან ბევრი პრობლემა ამ სისტემაში, რა შეიძლება ვეტინგმა შეცვალოს? ეს არის მთავარი მექანიზმი თუ დამხმარე მექანიზმი? რა შეიძლება იყოს ეს? ეს არის ძალიან კარგი კითხვა, დღეს არ შემოსულა. Ну, კარგია რომ ნაციონალურ მოძრაობამ თქვა, ინიციატივა დააყენა. Ну, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე
თვეები აქვს საუბრო და უკვე ვეტინგთან დაკავშირებით ჩვენი ხედვა წარდგენილი გვაქვს ამასთან დაკავშირებით ერთი 10 დღის უკან შეხვედრა გვქონდა ექსპერტებთან და ექსპერტთა წრეებს განო გავაცანით ესა ანუ ჩვენ ამაზე დეტალურად ნამუშევარი გვაქვს დეტალური გეგმა გვაქვს ამასთან დაკავშირებით თუ კარგია თუ შემდგომში ამას სხვა პარტიებს მოყვება და გააგრძელებ იმიტომ რომ ვეტინგის აუცილებლობა დადგა სხვათაშორის როდესაც დღეს საუბრობენ რაღაცა სუვერენიტეტი უნდა წაგვართონეს ხო სრული ბოდოა არანაირ სუვერენიტეტის სრულენტეს თუ იმეს ართმევენ საერთოდ და საერთოდ სამართლას ართმევს ეს ხელისუფლება ართმევს სამართლას ერთიწოდი არა ამას ჭირდება კონსტიტუციური ცვლილებები ამას ჭირდება პირდაპირ გეუბნებით სასამართლოს რადიკალური რეფორმაა ჩასატარებელი ერთხელ და სამუდამოდ რომ გამთავისუფლდეთ კლანისგან და კლანური მართველობისგან მნიშვნელოვანი ბერკეტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეს არის აი შეიძლება ვთქვა რეცეპტი ეს არის რეცეპტი არა ეს არის რეცეპტი იმისა თუ გვინდა რომ განთავისუფლდეს და საერთოდ პოლიტიკური მართლმსაჯულებიდან ეს მოიცავს ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვეტინგთან დაკავშირებით ბუნებრივია წარმოადგენთ ჩვენი ხედვა ეს არის არა მარტო სასამართლოზე ასევე არის პროკურატურაზე ვინაიდან მართლმსაჯულებითი სისტემა და საგამოძიებო სისტემები ამ შემთხვევაში ერთმანეთთან არიან დაკავშირებული რო არ იყოს პოლიტიკური პროკურატურა შესაბამისად ის პროდუქტი პოლიტიკური სიმახინჯი არ წავიდოდა და სასამართლოში და ვერ იქნებოდა შესაბამისი გადაწყვეტილებები, ანუ ესენი არიან გადაბმულები ჯაჭვით ამ შემთხვევაში უსამართლობის ჯაჭვით ერთმანეთზე, აქედან გამომდინარე მიმაჩნია რომ აუცილებელია, რატომ არ არის ის არაკონსტიტუციური? არა, კონსტიტუცია. უცნებავს რომ ის არაკონსტიტუციური, რატომ არის კონსტიტუციური? არა, კონსტიტუციური არის, მე გეტყვით პირდაპირ გეუბნებით, ჯერ ერთი კონსტიტუციაში ჭირდება ცვლილებები თქო ამას ლაპარაკობ, აუცილებელია ცვლილებები შევიდეს კონსტიტუციაში რიგ საკითხებთან დაკავშირებით, ერთი დავასრულე და მარტივად გეტყვით, ჩვენის რას ნიშნავს? ანუ კონსტიტუციური ცვლილებები რატოა საჭირო? ერთს გეტყვით, იმიტომ რომ ეს ადამიანები ვინც დღეს აბსოლუტ ყველაზე არ ვამბობ, აბსოლუტურ უმრავლესობა ვინც თუნდაც სანქცირებული მოსამართლები უადოდ არიან დანიშნულები. როგორ გონიათ ახლა ამ ადამიანების უადოდ ყოფნის პირობებში საქართველოში სამართალი იქნება? აქედან გამომდინარე ჩვენ ვამბობთ რას, რომ ეს ადამიანები გარკვეული წელიწადნახევრის განმავლობაში, რომ საერთოდ სასამართლო არ უნდა გაუქმდეს, ბუნებრივია, უნდა იყვნენ დროებით მოვალეობის შემსრულებლები და შემდგომ ვეტინგის გადაწყვეტ კომისიის გადაწყვეტილების შესაბამისად უნდა გაემწესდნენ მოსამართლები. მადლობა თქვენ მოწვევაზე. ძალიან დიდი მადლობა ლევან სამუშია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.